პირველი ლოგიკა. მოკლედ, ჩვენ თუ ავიღებთ აი ამ ნივთებს და შემდეგ აქ დავდებთ. მოიცა, ჩაიღუნა? რანაირად? თავიანი ლოგიკა. მოკლედ, ჩვენ თუ დავდებთ ამ ორი რანაირად მაქვს? ერთი დავდე არა. და ეს ჩაიღუნება და გატყდება. ხო. ეს ასე ტეხავს და თუ ჩვენ ამაზე დავაგდებთ ნამცეც, თავიდან დავაგდებთ ნამცეც, იგი ჩაიღუნება და ამაზე რანაირად გასწორდა თუ დებთ და მერე რანაირად სწორდება მერე. კარგი, და თუ ჩვენ ამაზე კი ისევ ბუმბულს დავაგდებთ, აი როგორც ხედავთ, აი ასე თუ დავაგდეთ, იგი ჩაიღუნება რანაირად. შემდეგი ლოგიკა. ჩვენ თუ ისარს ვესურით ამ რაღაცა ჯანდაბას და გავაზრენთ, უფრო ვერ გავაზრენთ, არა და ადგილი არის დარჩენილი, რანაირად ვერ გაძვრათ ადგილი. ეს არის მაინკრაფტის ლოგიკა, მაგრამ ეს ყველაფერი არ არის. და მესამე ლოგიკა. მესამე ლოგიკა ის არის, თუ ჩვენ ამ ცეცხლზე დავდგებით, დავიწვევით. ხო, დავიწვევით. მაგრამ ეს არაფერ შუაშია იმასთან, რომ თუ ჩვენ აქ დავდგებით, საერთოდ არ გვაკლდება დიმიჯი. ვახ. საერთოდ არ მოსცა. ეს რა აპდეითი გამოვიდა მაინკრაფტში თუ რა არის ეს?